sendin, böyle ufalanma merhem elindeydi. Gelmedi elimden, dökülemedi inan dilimden. Susuyorsam bir bildiğimden, sevdiğimden, gördüğümden. Tutuşmuş beraber ellerimiz yangın ezelden. Gidiyorsam çok sevmekten, yanmaktan, ölmekten. Gelmedi elimden, dökülemedi inan dilimden. Susuyorsam bir bildiğimden, sevdiğimden, gördüğümden. Tutuşmuş beraber ellerimiz yangın ezelden. Gidiyorsam çok sevmekten, yanmaktan. Kumru garip. Naha. Dilim şeyde bize. Kuzguniye. Evet. Eteli koşu. Dilim şeyde bize. Madem o gide gaşeli. Evet, sıda şey ucayım de tevel. Zedi zed kutu şeyh bedrem hapsi. Avda park esma piyo zeptan. Ayran, kallak izi erd genit proyekten de gavşire bitkme kopilikar. Kartalı sıklama. Şeyh Ödris meri ikse bulun. Diyhani mavadı zagi gönd. İkse uhtu bit. Çayma insdali işveli. Arayarım. Gargi mametsi. Erd klubt mavsun.
ნახე, გემრიელად მიირთვით. მე დედა წარმატებები. მადლობა დედა, მადლობა. დედა. მოდი. ზაფხულში შეგიძლია რუკობინო. Гони цуде არ გამოვიდა. შემიძლია რამდენიმე პატარა ტიპი შევიღო. დიახ, ქალბატონო, დიახ. მადლობა. გაცივდეს ცოტა და მოგვიანებით საუზმეზე დავდოთ, კარგი? სინამდვილეში ყვავილების სეზონი არ არის, მაგრამ გადავწყვიტე ბედი მეცადა. მგონი ცუდი გემო არ აქვს, კიდე გასინჯო. გამოვიდა. არ გამოვიდა. ახლა ვიდეო ქორწინდით. ახლა, ახლა. Ну, რაფერს დაველოდებით? ველოდები იმ დღეს როცა ის მეტყვი. დაფიქრდი, გარგი? მიხაკი აქვს? მიხაკი. მიხაკის შესახებ არ უთქვამს. დარიჩინი? დარიჩინი გავაკეთეთ. ახლა იმ მომენტამდე სანამ ქალაქის აღდგენის პროექტი იქნება მზად, სიმართლე გითხრათ, გვინდა რომ ყველა მიწისზე რეაბილიტაციო სამუშაოები თქვენმა კომპანიამ გააკეთოს. იმ პერიოდზე, რომელსაც თქვენ გვეუბნებით, სხვა ხელშეკრულებებია და სხვა დაპირებები, ასე რომ ვერ ვიმუშავებთ იმ პერიოდის მანძილზე, რომელსაც გვთხოვთ. ძალიან ღირებული პროექტია, მაგრამ ტექნიკური ძინაღობა, დრო და ასე შემდეგ ვერ გააკეთებთ. მართალი ვარ? დიახ, დიახ. მართალი ვარ. ბოდიში კიდევ რამდე ხანს უნდა ველოდო? ბატონი მომთაზეს დათვერი, თითქმის მთავრდება. ცოტა ხანში მიგაცილებთ. ერთი შეხვედრა დარჩა მერიამ დეიდე. მალე მორჩება და ცოტა მოგვიანებით მოვა. ღმერთ მოგალოს. გისმენთ? კარგი ბატონო. ბატონო ქოზგონ. ბატონი მომთაზე გელოდებათ. შუქურ. მადლობა. დედა, მოვედი. ძერბასა, რაკენით. ქოზგონს ველოდებით. სად არის ქოზგონი? ეთქობა შეხვედრა გაუგრძელდა.
რა საქმეებს ხლართავთ ჯიჰან? ისევ დაიწყო, რა საქმეები უნდა ხლართოთ ქუმრო? ქალაქის აღდგენის პროექტში ვარ ჩართულები. ზოგზოგანი არაღით? არა ქალბატონო, გალმით ხელში პარტნიორობით. დიახ, არაფერი არ იცი და მაშინვე დასკვნებს აკეთებ. შენ რა ჟურნალისტი ხარ? არც გიძებნი არაფერი. ვისი პარტნიორები გახდეთ? არის ერთი საქმე, ქუზგუნი თუ მოაგვარებს ძალიან ვადუნდება. კითხვაზე არ გეპასუხია, ვინ არის პარტნიორი, მითხარი. მითხარი მეთქი, ჯიხან. ფერმან ქორა ოღლუ. რას ამბობ? შედეგი? ძუხვა რომ ვერ დაგეხმარეთ. რეპერტუარი მაინც გააფართოვეთ. თუთი ღუშები ვით ყველანი ერთი და იგივეს რომ იმეორებთ, მაგრამ ამ საქმეს თუ არ გავაკეთებ, ქუზგუნი არ ვიყო. მოდის. ძმა, გარდა, შვილო. რა დარის ქუზგუნი? გზაშია შვილო, მოდის. მოდის კარტა. დაურეკე შვილო, დაურეკე ერთხელაც. დაიწყო ხდამა. ახლა შეიყვანე შიგნით. რახენი ძმაო, შეთანხმება მიიღე დღეს. ახლა ხუთ კომპანიაში ვხდი და ყველა ამბობს რომ ვიღაცამ დაითანხმა რომ ჩვენთან არ ემუშავათ. ძმაო, ხდომა დაიწყება მალე. შიგნით შევდივარ. იარე. შედეგი? გაათავისუფლეს. ქუზგუნი? ყველას განცარიელი ხელებით დაბრუნდა. არ არსებობს კომპანია, რომელსაც ქუზგუნი აიძულებს საქმის გაკეთებას. ყველად გამოიყვანეთ ქართალი. არა. მის სამეფოში ხვრელი გავთხარით. კარტალის ადარის? წაიყვანეს. იმზამიმზაი. ხელმოწერებთან დაკავშირებით. ადვოკატი ამასთან თქვა, რომ საღამომდე უნდა დაიცადოს და გაათავისუფლებინ. ღმერთმა ქნას. ეს როგორ მოხდა? როგორ მოხდა, რომ სამხელი, რომელიც ამდენი ხანია ვერ ვიპოვეთ, ახლა მოიძებნა? ვინ დარისთვის გამოაქვეყნა დანაშაულის ადგილიდან ვიდეო? ქუმრო, რატომ გითხოლობ ახლა ამას? ცნობილი გახდა, რომ ეს თავდაცვა იყო. რა არის ამაში ისეთი? ესე. ჯიჰან, დედასახლში წაიყვანე. მე პირდაპირ კაფეში მოდი. საიჩვილო. რადარეს საქმე მაქვს, მივდივარ რომ მოვაგვარო. გამოდი დეიდე მერიემ. გამით მორჩა, ზებუთების მიწოდება დარჩა. ქვენი ძმა რეგავს. რა დომითი შევმიპასუხე.
ასე ტელეფონით არ შეიძლება ძმა ოქუსგან. პირისპირ ვილაპარაკოთ, კარგი? Алло. Картел. Кесмис? Картел. Дави. Дебрикам. Приехать хоут. Гисмент. Мебер. Алло, orada mısın? Akhar. Burada. Akhar. Nasılsın? Rugor khar. Talio. Gamma tavisu please. Ne diyorsun? Resen bob satkhar. Neredesin şu an? Gamma khodi. Çok yakın. Zelien malishi uxtebit. Bela pers magiqvebi. Карги. Hoş bulduk Amur. Allah razı olsun. Getili yığız. Hayırdır? Demokta. İmus indisi web şey uşalı heli. İmas itse vre çüven gwe kutunis. Madluba kuzgun. Senem şin xerer bir derdip çüven şüyle bizim. Madluba. Tamam. Karge. Vicat hlebe kim? Mi doktor. Aba. Gorzelis dret snobelia. Gerara. Hens din. Lütfen hayatına. Uktrov nu gadadeb shen tskhovrebas. Sasavlat gadarchi. Farkında mısın? İçi sicat hle sebra ucabodi. Bermanis galobit. მისმა სიჯუტამ და სიყვარულმა დამდოვა მცხოვრებაში. შენ წინ ადამიანია, რომელსაც არ უნდა წასვლა, იმიტომ რომ ხელი ჩაგიდე მას. გთხოვ, ეს ადამიანის გვერდით ბედნიერი იყო. როგორ? კიდევ რამდენ ხანს იქნება დაგვირვების ქვეშ? შეიძლება დიდი ხანი. სიმართლე გითხრათ, გონსტო მოვა სასწავლად ჩაითვლება. შეძლებს ჩვეულებრივ ცხოვრებას დაუბრუნდეს. ეგ თავის ტვინზეა დამოკიდებული. ამას მაშინ მივხვდებით, როცა გონს მოვა. მე ამერიდან აქაღარ ვიქნები. კალბატონ დილას თქვენ განდებთ. მე ხედავთ იმისა, რომ ვუთხარი ეს რეფლექსია მეთქი მაინც არ წავიდა. სენი ბრაკ არ დაქტავა. შორა მერე ბიამ მე ულოდნე ლოთ ხელი ჩემდიდა და შორა ჩვეულო პრევა ადამიანი ქარის ბედნიერი სადაც უყართ. დარწმუნებულება რომ იმის გვერდით ვარ ვისაც უყვარ ვარ. მართალს ამბობ.
Ընձխորվամ, գիտա վերտի շենսի մոգցա։ Թով շենց մի եցի շենսի շենգուլս։ Ուրեղ դի բեծ մեղում։ Աբիջիմ նոլ։ Սմա ուրեմ մղթեմ։ Աֆրիա շիրկետի խուրեմ։ Ակսի ուպնիտ կոմբանի ես։ Մինե իդեն չու են տեներվին իջեր սեկմեջ մաշին, ամ սեկմեջ չու են իտմիմ խիդավտ։ Անգավ գոտր դեպիտյան ավ մաղլ դեպիտ։ Արդավ տովայ բամ խալքս։ Рам да ни ге дели цунде хаши едно спирбанна. Велос да ван греф, тега да ви влит. Зме ове си цхлеби еро ме лице арвицит. Мери ер да вих чот чигнит. Ту да вих чобит, бдзоли здрас майнц да вих чобит. Компани я шеф пунет, гарги. Вела уплеба техника, вела пери гарги. Маграм сяк ме сраву кот смеу. Mahallede ne kadar işsiz. Rayon iskola umuş evar işe gribe de kafe şimdi uygulayım. Dila. Ne oldu bu para kod? Kompaniye şimdi bir var. Sestra po tuara. Sestra po. Tamam. Argi. Şöyle geçeyim. İket kavidet. Şimdi konuyu... Valla mitsi sistemi amidem agar gavdilo. Իմ կոմպանի սատավը շիրտի տիպի եմ, չվենստան ամեմ ամուլես պերման կորո ուղուկույ եմ, չէ մի բարդնի որի գամխտարի կորատատքու ենի բետի միս խելսի աղար գոպելիխում, իսից արգա չերդը դա սակմեշ եմ ամտավոզը, մեծ մի վիխին, ամ մոմեն Բերիքիտ, ժյոպս մոգ ուդե վիդրե ուգան դավիխիոմ, իմ ասգավը կատի պրեցունդետ, ես ռոգոր, կոմպանի աշի ուգնի, մագրամ գադած գոտի լեպատ կենձի եմ, չեմ տան իրտատխարդ, իմ ուշավեպ, չեմ տան իրտատ, ռազգուլի սկմոպ մուշավա� Şeyin ten var, meyç. Şeyin ten var. Kuyla yırtatı tav savcavt. Meş çüven ima valeyo bağım. Çüven sad gilas akhals vera vin vera aşenebs. Şeyin de parmanı samzara ula şey saumbris mazman gavdi. Ուրաղաց նացելիս, գավիգերում պերման սասրապոտուն դա շենց է դա կործինեբա։ Դիղ, այս կործինեբա արունդը շետ կեզ դիլա։ Դկենց գոյ տամաս։ Չէ մինոտքո միս մերը դա մեջերը արջեն մոգին դեպա։ Կալբոտան ուն Ում ջոբ ես եկնեմ ամաս մեկ երա պերմանս դու այդ գոյտ։ Բևրի ամարիցի դիլա։ Կտխով։ Վիցիրում պերմանս դագի ունեշս արգանաս խոյպտ։ Դեդես ավիտ գավխարդ։ Ըտք ենի պանիկ ակոս գոնս դու էխեբա։ Շույ Հուզգունի իս ադամիանի արոմել մած իմի թիձի աշուրիրոմ մամա մոմա գուլավինա։ Ես հաս նիշնավս։ Մե, ինչ եմ ոջախսադը նաշավ ուլապ դա իմաշի, ռոմ մամա միսես սիկ դելշի չու են վիղավիտամ նաշավ է։ Ամ միզազիր չեմ ույ �
ჩვენ იმ ადამიანზე ვსაუბრობთ, ვინც მაიძულა ჩემი ხელით მომეკლა მამაჩემი. რას ამბობ? მხოლოდ იმიტომ, რომ მამამისის სიკვდილში გადანაშაულებდათ. თუ კიდევ გნებავთ ფერმანზე რაღაც საიდუმლოს მოყოლა, გისმენთ. ბოდიშს გიხდი. როცა საქმე ფერმანს ეხება, ცოტა განსაკუთრებულად ვიქცევი. უმჯობესი იქნება, რომელიმე მხარეს თუ არავის ჩევს. ბოდიშს ვიხდი. Дилан. Кетили игос. Мадлоба. გადაწყვეტილება მივიღე. ახლა ვიდეო გქორწინდით. ახლა ვიდეო გქორწინდით. გამარჯობა.
Sağım uşağı okula bit. Duruyor bit. Kalbat onu dila. Kargat hat. Kargat var, kargat. Memildi var. Sarma de bulidre, matloba. Reven de litri den magole buli miti samushewa bichem ziyem. Rehte bagi gune tevz davim cirebdi shenstina shetu aravini ten namstrom lebda chemten. Mashin imet gami ciruebdi. Vela pers megava kete prets kompania ziya. Vela pers rets mekhime, kalak izagd genemdi. Siyem uneba ikneba dagwirweba shens gama uol mdgomareobazim. Ben çaresiz değilim. Gama oğlum gömere başı yer var. Gönüyorum merda var. Merda var var. Gavi getirim kol ganga pıskav şire bir magrem. Eser ge kopeçim size seksi vat. Sayime de odasım kaz. Benim sırtım sağlamda. Şen şi yasır ule sit var. Ben bir yeriden çen harçe mi pert niyari. Ondan böyle. Hamidim. Sıya kutari helit. Adınla sanınla. Muadzeri helim. Kalbi sebute bir şey nisek mi ya? Akça kuzgun. Akça kuzgun. Şemsi rayon şikayet ismi opere bir suple basit giyer muktim. Bu iş sana değil ha. Esek mi şen giyere. Garip mosakli obaz da ekmar ebe. Hem kola prizgemi var şimdi de bebim. Bir de bim. Şekil diye etge uşut. Kim seyahat termomet genelsiz gagatsınıp. Gül sev. Şen içime şeyime güyürttem. Hem yeriden kartali kallak ise ağdıgeniz proyek çağıt gibi basit avışı. Medya kompaniye serma gödgeniz. Gretkvam da zaliyen zilir gündten irtedi muşavibs. Çün mi vatzadepti informaciyaz, gadevam ise mertepti. Çün imkareye bir çınabiliyem. Şen de şen irayı yön ide, medya kartali.
Kartal dıştı bir suple bitirdik mi? Sadece işlerine sade de iş benim. Kartal iyi akar imiş yavuz. Şimdi sana gibret gedes gotili bas vermeyeyim. Sme bir surti erte başı ver çevirim. Akar imiş yavuz kartal. Sade. Miydi şu yılan? Akaris. Teşekkürler. Madlaba. Gizmet. Meryem Cebeci. Ne var? Tükkan Kımarze, Yusuf Cebeci zeyunda da gala barakot. Rahat değil, başka niye zırt rasa getip? Seni yarı sevşi bilo bera gibi. Meğer mi bizden bir şeyini piç tegen yer ver. Normal ura dişe obre işini kualan içe midzme bir yer yan. Mega brebi. Ugas reva çin sıra yan zıt kuyrağıt. Kartal bitka utorim reğat saç çavi den zamadi. Ama yeriden kuala tevi sekmes mi gedevz gese gibi ya? Şuilo. Ek muşe obis ne baser muktim. Ne bertu asere bizgen mitko. Ver kudebi. Undarım hiç kubat. Seni gemi gene bit undarım pte bi hele bi demet ekhoz gesmis. Undarım hele şey mişalo. Biraz kafayı çalıştır. Ne var? Rayon ya setim. Kartal. Bu ismi ne kuvalım tabi siyerçi ve niga gete gese gibi ya. Sen rayon ya hiçi. Perman magi sihiden gemi mi kuana. Mumma vali maçukam. İs periyodi destruldu. Kuzgun. Ragında mitra, Yusuf işe sahip. İsra sezakla gaygep çön şorisunda darças. Aramızda kalmalı. Sık bilandı. Kuzgun izde permanis hiç atıklayamaz ya da mugede buli. İsra sneşnavs. Ne istedim? Uku otçal zemdeye memaks. Cami dersi kudeli spirası koruca. Mutkova istedim misiş şüllestuys. Permanistuys kademetsa. Magram samtu harod vermiyetsi. Arada. Erte dertir açım endliye gitrad. Am zareli sarsa babi şesek. Perman manda kuzgun marunda gaygon. Ahla gemin darum sitwa mumsat romusat nam dula çiyas rulept. Rakav şire yok samas Yusup tanda kuzgun tan. Dat urla bita gixnet gula mizes. Oğund cer sitwa mumetit. Vala peri rat sam zarel şi zareya. Say dumlu darçeba. Tu çem şu ilaps problema sarşa uklis. Birikit. Magram amas tu gai geben. Ay maşin ikne ba katastrofa. İşte o zaman felaket olur. Tsatsla da umar xaft çuen vajebs. Oğullarımızı diri diri mezara gömeriz. Bana söz veriyor musun?
tamam. Gargi. Söz. Bir de bir. Ჩემო ძერფასაშვილო, ამ წერილს თუ კითხულობ, ესე იგი კატასტროფა, რომელიცაც მაშინადა მოხდა. ეს ნიშნავს, რომ მე აღარ ვარ ცოცხალი. ნეტა ვარსებობდა სმარტები გზა იმისთვის, რაც მინდა რომ დავწერო. მხოლოდ ერთი მტრობის მიზეზი არსებობს. ქოროღლუს და ადიბარების ოჯახებს შორის და ეს მე ვარ. ადამიანი ვერ პოულობს ხერხს, რომ უკან დაბრუნდეს და წარსული შეცვალოს. თავს ვერ პატიობს. არ ვიცი, მაპატიებ თუ არა მას მერე, რაც ამ წერილს წაიკითხა. მაგრამ მინდა, რომ ჩემს მერე ყავდეს ვინმე, ვისთანაც თავს შესაფარს იბავე. შენ თავს ერთადერთ ადამიანს ვანდობ ჩემ ცხოვრებაში, რომელსაც ვენდობი შვილო. მამა შენს, რომელმაც შენი არსებობის შესახებ არც კი იცის. შეიძლება სხვა და ძმებიც ყავს. შვილო, ფერმან. მამა შენი საიმ გოროოღლუ არ არის. იუსუფ ადივარი. ქალბატონო მერიამ. ქალბატონო მერიამ. დედემ. დედემ. ამ წერილის საიდუმლოს ჩვენი ყველას ბედი უნდა შეეცვალა. დიდი საიდუმლო, რომელმაც ქოზგუნი და პერმანი ორი ძმა სამუდამოდ მტრებად აქცია. საიდუმლო იმაშია, თუ რატომ მალავდნენ მას ამდენი ხნის მანძილზე.